საქართველოში ზიკა ვირუსის გადამტანი კოღო დაფიქსირდა ქვეყანაში ვირუსის გავრცელების რისკი აირკვევა რომ გადამტანი მწერის დაფიქსირება მოხდა ორჯერ და ორივეჯერ დასავლეთში პარალელურად ქვეყნა ევროპის დაავადებისა და პრევენციის ცენტრმა საქართველო ვირუსის გავრცელების კუთხით საშიში ქვეყნების სიაში შეიყვანა ევროპული მაკონტროლებელი ორგანო აფრთხილებს საკუთარ მოქალაქეებს რომ საქართველო როგორც სატრანზიტო ზღვისპირა ქვეყანა მაღალი რისკის შემცველია.